Albert საინტერესოა სხვადასხვა ჭრილში კვლავ გაგრძელდება ყოველ ალბათ ყოველ კვირას, ხო? წესით. Არაფერმა არ დაგვაკითხოთ, ჩემგან მზაობა არის, თუ შენგანაც თანხმობა, მოკეთ თამამად შეგვიძლია ეთერის მე შემდგომ კვლავ დავგეგმოთ ერთი კარგი გემრიელი გადაცემა. მოგესალმებით და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის, დიდი მადლობა მისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ ქუთაისში და ზოგადად ამ ჩვენ რეგიონში ტურიზმის განვითარებისათვის და ხელშეწყობისთვის და ამ პრობლემების გაშუქებისთვის, რაც ამასთან ამ სექტორთანაც დაკავშირებული. ასე მოსალმები დათოს ჩვენს მეგობარს და ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვიგო იმით. Так вот, да, он ещё и адамები, რომლებიც скептикуют არიან ხოლმე განწყობენ და თქვენი საუბარი ფაქტურად შედეგის მომტანი არ არის, ამას დაუსრულოთ ის მითები, რამე თუ პრობლემებზე მსჯელობა სწორედ მათი აღმოფხვრის საწინდარად შეიძლება გადაიქცეს. მე თანხმები ლაშა. რა თქმა უნდა, ჩვენ აცეთი გადაცემა და არცეთ საუბარი არ არის ვინმე სწინააღმდეგ მიმართული, ჩვენი საუბრები და გადაცემები სწორედ ეძღვნება პრობლემების იდენტიფიცირებას, მათ გამოტანას სამჯაროზე და მათი გადაჭრის გზების ციებას. ძალიან დიდი მადლობა დავით, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. წარმოადგენ ქუთაისის სახელმწიფო ისტორიული მუზეუმს. კიდი, როგორც აღნიშნე, მე ხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად, წარმატებულ დღეს გისურვებ, იმედია მოგეწონება და კვლავაც სხვადასხვა სიახლით გვეწვევი შემდგომ გადაცემებში. დღეს პირველი ეთერი არის ჩემი თქვენთან. იმედია ეს ერთი და სხვა მრავალი. აუცილებლად, ზოგადად ფეხბედნიერია ხოლმე ჩემი სტუმრებისთვის შემდგომი ვიზიტები და ლაშასაცაც ეგრე აღმოჩნდა პირველად იყო ეთერში. დაგვიმეგობრდა და მას შემდგომ ხშირად გვსტუმროს. მოკლედ, ტურიზმის განვითარების მრავალი პოტენციალი რომ გვაქვს, ამაზე შევჯერდით და როგორ ვიყენებთ ეს არ ვიცი, მაგრამ ამ შემთხვევაში საინტერესოა დავით გუიამბო შენი ზოგადად მუზეუმის შესახებ ძალიან მოკლედ. მუზეუმი ფაქტობრივად ეს არის დასავლეთ საქართველოში შეიძლება ითქვას ყველაზე დიდი მუზეუმი. 200,000-მდე ექსპონატი ინახება ჩვენთან. Ну, სამწუხაროდ დროებითი გამოფენის რეჟიმში ვიმყოფებით. მიზეზების გამო და სარდაფებში არის ძირითადი მასალა. და გამოფენილი არის ალბათ 1%-ა. მაგრამ ისიც მნიშვნელოვანი არის, რომ ეს არის 1912 წელს დაარსებული ჩვენი მუზეუმი. შესაბამისად, გამოიარა მთელი ეს პერიოდები, ბოლშევიკური ტერორის პერიოდი და ასე შემდეგ, თუ რამე ურთულესი პერიოდები, თუ რამე გადარჩა საერთოდ იმ პერიოდში. დასავლეთ საქართველოში ეს გელათის მასალები, სვანეთის ასე შემდეგ, ეს იქნება საეკლესიო ხატები, საეკლესიო წიგნები და ასე შემდეგ, ყველაფერი არის ფაქტობრივად ჩვენთან შეიძლება ითქვას ეს ჩვენს მუზეუმში დაცული. და არაფერს არ ვთქვა, ხოლმე დანარჩენ ფონდებზე ნუმიზმატიკა, ანუ მონეტები, არქეოლოგია, ეთნოგრაფია და ასე შემდეგ. უბრალოდ მუზეუმის ეს პრობლემა არის, არამხოლოდ ჩვენი თემი აღმოჩნდა, საერთოდ მუზეუმების პრობლემა არის. ფინანსების სიმცირე და სამწუხაროდ დროებითი გამოფენის რეჟიმში ვიმყოფები და ასე არა რამდენიმე წელია უკვე. და რაც შეეხება ტურისტებს და ტურისტების დაინტერესებას, ბოლო წლებს თუ შევადარებთ, რომელიც წლიდან შეინიშნება ტენდენციები, რომ ტურისტები დაინტერესებული არიან მუზეუმით. მე მაგალითად მე 2012 წელს მივედი მუზეუმში და იქიდან მოყოლებული თითქმის ყოველ წელსაც იზრდება ტურისტების რაოდენობა. Ну, я думаю, сезонური არის ძირითადად მაინც ასე უხეშად რო თქვა ზე. აღვრით მაისიდან ოქტომბრამდე ასე და აღვრით ეს 6 თვის პერიოდში. საკმაოდ დიდი დრო. საკმაოდ დიდი დროა. ნუ ზამთარშიც მოდიან ან ადრე გაზაფხულზეც, მაგრამ უფრო ეს მაის-ოქტომბრის შუალედი არის. Ну, ქარიან უმეტეს შემთხვევაში გერმანიიდან, რაც მახსოვს, აი ყველაზე მეტი ალბათ ესე, ყველაზე დიდი რაოდენობით ტურისტები მაინც გერმანელები და პოლონელები გვახსოვს ჩვენს საერთოდ. რუსულენოვანი ამ შემთხვევაში ჩვენ გვყავს არაჩვეულებრივი გერმანულის გიდი, რუსული გიდი, ასევე ინგლისური და ფრანგული, ну ქართულები თავისთავად. და მე პროცენტულად ალბათ მაინც ყველაზე მეტი პოსტსაბჭოთა სივრცის ხალხი არის, მაგრამ ახლა ისიც ჩავთვალოთ, რომ ბევრი ქვეყანა შედის, ანუ რუსეთი, უკრაინა და ჩვენ პოსტსაბჭოთა სივრცეში გავაერთიანოთ ამ შემთხვევაში ეს. ასე რომ თქვა და ასე ქვეყნების მიხედვით რომ თქვა, ალბათ პოლონეთი არის ყველაზე მეტი.
მათი შთაბეჭდილებები და რატო მიზეზი რა არის? ეს სხვადასხვა რომ საუბრობთ, გვაინტერესებს რა არის მიზეზი მათი დაინტერესების. მიზეზი არის ალბათ ის, რაც უნდა იყოს პროცესში. საქართველო არის ძალიან უცნაური ქვეყანა მათთვის. მაშინ მდგომარეობა საქართველოს უცნაური. ეს არ არის არც ეს ტიპიური, ეს კლასიკური აზია იმ გაგებით, ორს რაღაც ეს ამოგიტრებული, უტრებული არ თქვა ფილმები და ჰოლივუდი და ასე შემდეგ რაღაცა, როგორც არის ხოლმე ეს. და არც ევროპა არ არის ახლა ეს კლასიკური ევროპა, ხო ახლა გულისხმობთ იმას, თქვა და გერმანელმა როგორ შეიძლება აღიქვას ევროპა. კლასიკური ევროპა. ეს არის ძალიან უცნაური და სუბიექტური სამყარო მათთვის და ძალიან საინტერესო. ну, полезно мне так маленько интересует. Касалия, რაც იქნება, ეს არის ხელით ციახოლი ასე ხელით. ასე რომ ერთ თემას ასმელი პირველებში ასე. ძალიან მოწონთ ქართული ჭაჭა, მაგალითად. სამოსი არის ძალიან დიდი დაინტერესებისგან, იმიტომ რომ ეს სამოსი თავის ძალიან უცნაური არის ასე, ხო, ბუნებრივია ქართული ჩოხა, შეიძლება ჩვენთვის კავკასიელებისთვის ეს არის უცნაური, მაგრამ მოსაშველე ევროპელისათვის ძალიან უცნაური არის ეს. რას ვიცი ძალიან მოწონთ ასევე ქართული ნუ სამზარეულო თავის თავად კი მაგრამ ასე ძალიან აი თითქმის ყველა ტურისტი აღნიშნავს ერთი დაიბეს ქართული ანბანი რაც ყველაზე მეტად მოწონთ ძალიან სასიამოვნოა მაგრამ ალბათ პოზიტივების და მოწონების გარდა რაიმე შენიშვნები თუ აქვთ ხო ბევრი ძალიან ბევრი რა არ მოწონთ მათ და რა უნდა გავითვალისწინოთ ზოგადად მე არ ვიცი ამ კორექტული შემიძლია მხრიდან მაგალითად აი სასტუმროებზე აქცენტის გაკეთება ნუ აი რა უნდა კომპეტენციაში შევიჭრა ახლა ის მაგრამ აი ძალიან ბევრი ამბობს ერთი და იგივეა, რომ თქვენთანო ფასები არის საშუალო ევროპულზე მაღალი და საფურება სამწუხაროდ შედარები დაბალი. როგორც ამბობენ, ბევრი ამბობს ამას. ეს სერიოზული პრობლემა არის. იგი პრობლემა არის ასევე რაღაც გარკვეული საერთო ასე ტურისტული ქსოვილის არ ქონა ალბათ ქვეყანაში რაღაც ეს ინფრასტრუქტურის რომელიც პირდაპირ ტურიზმზე არის ორიენტირებული. აი ცალ-ცალკე ობიექტები შეიძლება არის, თქვა ეს პრომეთე იქნება თუ არაჩვეულებრივი, მაგრამ ეს საერთო ალბათ ნაკლებად არის. თუმცა ეს საქართველოს ალბათ გადის ამ ეტაპს ალბათ და ხვეწება პრესიში დროთა განმავლობაში რაღაც ინფორმაცია გროვდება და ალბათ საბოლოო ჯამში შემოყალიბდებით. მადლობთ დავით და ლაშამ. დიდსაც ხედავ. ტურისტულ კომპანიას წარმოადგენ, ძალიან ბევრი ტურისტა გაქვს შეხება ყოველთვის და მოდი გვითხარი ამ კუთხით რა შეიძლება გამოვასწოროთ, რა შეიძლება გამოასწოროს მუზეუმებმა, როგორ უნდა მიიზიდოს მეტი ტურისტი და ზოგადად რას გირჩევ. კეთილი, ან მე გავაკეთე პრობლემას. პირველი, რომელიც გეშაბა ტურისტულ სააგენტოებს მუზეუმთან მუშაობის მუშაობას დაკავშირებით და რა არის ეს პრობლემა? ესე იგი პრობლემა თქვენობრივი სიმაში რა ყველა მუზეუმი რაღაც ცალცაკე, ანუ დამოუკიდებელ ერთეულს წარმოადგენს. შესაბამისად ტურისტულ სააგენტოებს უწევთ ამ დამოუკიდებელ ერთეულებთან ბიუროკრატიული ბარიერების გადალახვა, რაც მუზეუმის შეკულებებს იქ ბუღატრო რანგაისტარებს, ნუ რაც მთელი სიმძიმე ბიუროკრატიული ყველა მუზეუმთან გვაქვს და გვიჭირს მათთან კომუნიკაცია ფინანსური კუთხითაც. შესაბამისად ვცდილობთ ვერიდებით, რომ ბევრი მუზეუმი ჩვენს ტურში არ მოხვდეს ამ ბიუროკრატიული ბარიერების გადაულახევების გამო და ამაში დიდი დრო და რესურსი რა დავხარჯოთ. ანუ ჩვენი რეკომენდაცია ამ შემთხვევაში იქნებოდა, თუ უნდა იყოს საერთო მუზეუმების გაერთიანება, ერთი ფანჯის პრინციპი, სადაც ტურისტული სააგენტოები შეძლებდით ჩვენ ნებისმიერ ქვეყანაში განთავსებული მუზეუმებთან კომუნიკაციას. ერთი გადარიცხვით, ერთი დაჯავშნის სისტემით, ერთი ადამიანთან კომუნიკაციით, ანუ ერთი ფანჯარა, ერთი ხელშეკრულება და ჩვენ გაგვიადგილებთ და სამომავლოდ არათუ მუზეუმის ტურში ჩასმის, ასე ვთქვათ, ალბათობას, ხო? გაზრდით. და სამ რამდენად არის ინტერესი ლაშა? ცალკე მუზეუმის ინტერესი არის, ცალკე საერთოდ არ ჩანს. ცალკე საერთოდ არც ვიცით რა არსებობს ისე არიან, ხო? არის საერთოდ ქუთაისში ერთი მუზეუმი არ დავასახლე, მაგრამ გარდა ტურისტი რომ მივიდეს იმისთვის რომ ვთქვათ ასე ფინანსურად ესე არაწყობილი ეს მუზეუმი. უნდა წავიდეს ტურისტი ბანკში, გადაიხადოს გადასახადი რაღაც შესასვლელი ბილეთის, აიღოს ქვითარი, მივიდეს მე მუზეუმში. ხა თქვენ ხო წარმოგიდგენთ ტურისტი რომ ეს ეს რაღაც გააკეთებს, ხო შეუძლებელია ეგეთ რაღაც გააკეთება. ამიტომ მეორე პრობლემა თქვენობაა შემდეგში, რომ ჩანსული ტურისტები, ჩანოდიან ტურისტულ სააგენტოების გვერდის ამ თვითონ ჩანოვნენ, თვითონ გადაწყვეტენ მოგზაურობა ჩვენს ქალაქში თუ ქვეყანაში.
მათვის აუცილებელი არის აპროპირებული მეთოდის შეთავაზება მუზეუმ ბარათი, მუზეუმ პასი ესეთი სახელწოდებით, სადაც ტურისტი ირჩევს ამ ბარათის შეძენით, თქვა ერთიდან სამ დღემდე არის ვალიდობა ამ ბარათის და ამ ბარათის მიშვებით მაგალითად ქუთაისში ჩამოსული ტურისტი თუ ამას შეიძენს შევა ნებისმიერ მუზეუმში ამ ბარათის გამოყენებით და მას არ მოუწევს თქვა ყველა მუზეუმში საცაკე ფულის გადახდა ან ბანკში სიარული ქვითრის აღება. ეს მას შეუმცირებს დროს, გაუმარტივებს, კი ბატონო, პლუს ამას გაზრდის მონახულებას გახდის იმ მუზეუმს, რომელშიც მას ვერ წარმოედგინა, რომ ან იქნებოდა ან მუზეუმები უკვე ცნობადები გახდა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ მუზეუმ ბარათს უკან ახლავს მოკლე ანოტაცია, მაგალითად ქუთაისში 10 მუზეუმი ხო იქნება ჩამოწერილი და ამ 10 მუზეუმზე მოკლე ანოტაციებით რა მუზეუმი სამდებარეობს და ვისი ნახვა შესაძლებელი და ანუ ჩვენ ასე ვთქვათ მუზეუმებს ჩავთავდით ტურიზმის ინდუსტრიაში და იმ დიდ ასე ვთქვათ შემოსავალს სადაც ტურისტები ტოვებენ და დატოვებენ სამომავლოდ ქვეყანაში გადანაწილდებოდა მუზეუმებზე სადაც გაზრდიდა მათ მოტივაციას, გაზრდიდა მათ გადაიარაღებას, ასე ვთქვათ უფრო წარმოსადგენი იქნებოდნენ სამომავლოდ ტურისტებისთვის და ასე შემდეგ. ანუ ორი პრობლემა ერთი რაც დაკავშირებული არის ტურისტულ სააგენტოებს უნდა იყოს მუზეუმის ერთი გაერთიანება, ერთი ფანჯის პრინციპი და მეორე ინდივიდუალური ტურისტებისათვის უნდა იყოს მუზეუმ ბარათები და ამ მუზეუმ ბარათების შეძენით ტურისტი ნახავს მოკლე დროში უფრო მეტ მუზეუმს, ვიდრე თქვათ მას გადაწყვეტილი ჰქონდა რომ შეიძლება ერთი მუზეუმი ნახა ქუთაისში და ამ მუზეუმ ბარათის შეძენით ის ნახავს რამოდენიმე ერთობლივად. და ეს პრობლემა რამდენად მოკლე დროში უნდა მოგვარდეს, რომ ეს არის აუცილებელი უკვე აი დღეს უკვე ვიღაც უნდა უჩდეს მუშაობდეს, სხვა რაღაც შედეგი უნდა დადოს და ზეგ უკვე ეს ბარათები რომ იყოს გაყიდვაში. ანუ ჩვენ არ გვაქვს მოცდის მოთმე ის რაღაცაზე ბიუროკრატიული ჯგუფების შექმნის ამაზე თქვა კვლევების ჩატარა. არა, არამედ კვლევა ამას არ ჭირდება, არის ევროპის ეგივე ჩვენი მეზობელი თურქეთის გამოცდილება, სადაც ესეთი აპრობირებული მეთოდი არის მუზეუმ ბარათი. შედიხარ ნებისმიერ მუზეუმში, ყიდულობ ამ ბარათს, მიდიხარ ამ ბარათით ნებისმიერ მსგავსი ტიპის მუზეუმში და ღებულობ იმ მოსახლეობას, სურს და გინდა. ანუ ეს უნდა იყოს ყოველდღიური საზრუნავი, ეს უკვე უნდა გადაასწრეს, ეს უკვე უნდა მოგვარდეს და არ უნდა იყოს ისეთნაირად, რომ ქუთაისში მაგალითად არის რა ვთქვა 6-7 მუზეუმი, რომელიც კლიენტ უფასოა სრულიად, მაგრამ ზიანი და ტურისტი იქ არ შედის. იმიტომ არ არის ცნობადობა, არ პოზიციონირებენ, არ აქვთ კარგი სტრატეგია არჩეული თავიანთ თავის რეკლამირებისათვის ან გასურჩა ამ შემთხვევაში მუზეუმებს, თავად მუზეუმებს. უფრო მეტ აქტიურობა სოციალურ ქსელშიც იგიანარათ, ან უნდა აწყობდნენ შეხვედრებს ტურისტულ სააგენტოებთან, კიდებთან, უნდა იყვნენ აქტიურები საზოგადოებრივ ცხოვრებაში და ტურისტთან დაკავშირებულ, ასე ვთქვათ, სექტორებში, ასე ვთქვათ, მომიჯნავ სექტორებთან უნდა იყვნენ აქტიურები და არ უნდა ელოდნენ ქუჩიდან მისულ ტურისტს ის შევა იყო პირიქით უნდა ეცადნენ რომ რაც შეიძლება მეტი ტურისტი მიიზიდოს. ჩვენ არ გვაქვს აღება ის ახალ რაც უფასო არის უფასო დარჩეს, იყოს რაღაც სიმბოლური გადასახადი რა თქმა უნდა, მაგრამ იქამდე ტურისტი ხომ უნდა მივიდეს, ამიტომ ჭირდება იმ რესურსის გამოყენებას სხვანაირად უნდა გადაეწყნენ, იმიტომ ფეხი უნდა აუწყოთ ჩვენ 18 საუკუნის ეკონომიკას, ხო ეს არ არის საბჭოთა კავშირი რომ ეს რომელიღაც ერთი ტურისტული ბიუროს ორგანო გამოყოფდა ყველა საგარეო საბჭოთა კავშირშიც თქვა ჩამოვიდა და რუსეთიდან ატკაციანი ჯგუფი ნახა და იმას ყველა აუცილებლად პრობლემას ჩაწერა და მისულიყო რაღაცა X მუზეუმში მას უნდა თუ არ უნდა ის უნდა მისულიყო იყო ეგეც როგორ აღარ იქნება აღარ იქნება თუ თქვენ არ დაინტერესებთ ტურისტი თუ თქვენ არ დაინტერესებთ ტურისტული სააგენტო ხო ისინი არ მოგიყვანენ ტურისტი ის ტურისტი თქვენთან არ შემოვა და ის რაც თქვენ ამბობთ რომ ჩვენ ესეთი ასე ვთქვათ არქივი გვაქვს ესეთი განს ვინახავთ ვიცავთ წარმოვაჩენთ ეს ყველაფერი მხოლოდ თქვენ იცით და არ ვიცით ჩვენ არ იციან ტურისტები არ იციან სპეშთა საქმეულმა ადამიანებმა და ცნობათ მათ ვინც მოგვიდა რა თქმა უნდა ჩვენ ტურიზმის საინფორმაციო ცენტრ თუ აიპი რაც არის ქუთაისში ხალხთ დათოსთან შეხვედრა ხო რამოდენიმე დღის წინ შევხვდით კიდე ერთობლივ ტურისტულები შევხვდით ნაც და ამ თემებს ამ პრობლემებზე ვესაუბრეთ და დავგეგმეთ ამ მუზეუმების წარმომადგენლებთან შეხვედრა ტურისტულების რომ რაღაც კომუნიკაცია ეს არის პარასკევი უწევს სადღაც 9 ნოემბერი ახლა
ბრისტოლში გეგმავთ, ეს იმაა პირველი საერთოდ ქუთაისში, როდესაც მუზეუმების წარმომადგენლები შეხვდებიან ტურისტში დასაქმებულ ადამიანებს და ამის ინიციირება გავაკეთეთ ჩვენ დაგვეთანხმა ტატო სამტურის საინფორმაციო ცენტრი უზრუნველყოს ამ შეხვედრებს და ფიქრობ რომ გავცვლით იმ ინფორმაციას ის ვაკუუმი თუ ის სიჩუმეთ რაც იყო მოკლედ გაირღვევა და გეცოდინება სად რა მუზეუმი როგორ ფუნქციონირებს და იქ მისულ ტურისტს რა დახვდების არა ყველაზე მნიშვნელოვანი ანუ პირველი წინ გადადგმული ნაბიჯი ფიქრობ, კი, მაგრამ ეს მუზეუმის მუზეუმ ბარათების, ასე ვთქვათ, შემოღებას ვერც ერთი ან დათო ან ლაშა ან ნანა ვერ გააკეთებს, ამას სჭირდება ნება და ამას სჭირდება სწრაფი ნაბიჯები. მომზადებული დავთვათ შემდგომ შემდგომ სეზონს ხო? დათო. აი ზოგადად ამ ლაშამ რაც ქონდა, მაგრამ იმაზე საერთო ენა სამწუხაროდ გჭირდება და ეს არ არის, ხო? ტურისტულ სფეროს საერთო მათ მუზეუმებზე არ მოსაუბარი. მეტი თანამშრომლობა. მეტი თანამშრომლობა და მეტი გასულა გამოსვლა ინფორმაციების და გამოცდილების. დათო, გარდა ტურისტებისა, ზოგადად ჩვენი მოქალაქეები ამდანაც ინტერესდებიან მუზეუმით, ამდანაც ხშირად გსტუმრობენ ხოლმე. ძირითადად მაინც ქართველებზე მოდის მეტიცები, ყოველ იმიტომ რომ ეს საქართველოშია, მაგრამ ესე სასურველი იქნებოდა რომ რა თქმა უნდა საქართველოს მოქალაქეები უფრო აქტიურად იყვნენ. ჩვენები უფრო აქტიურად იყვნენ ჩართული სამუზეუმო ცხოვრებაში. მუზეუმის დასათვალიერებლად დადიოდნენ უფრო ხშირად და ასე შემდეგ. ეს სკოლები დადიან ხშირად. მაგრამ ისა მაინც და მაინც როგორც ჩანს საშუალო ევროპას ასე თქვა უფრო მეტად აქვს ალბათ ეს სურვილი მოინახულოს მუზეუმი ვიდრე ალბათ ადგილობრივსა. ჩვენთვის როგორც დავით თვალიშვილი შესამდენად საპასუხისმგებლოა ის ძირფასი ექსპონატები რომელიც გაერთიანებულია მუზეუმში წარმოაჩინო იმ ადამიანებისადმი. მუზეუმი ეს არის პირველში. პირველში მუზეუმი ეს არის საცავი. ტურიზმი ამ შემთხვევაში გაზეთ ჩვენ საუბრობ ეს მაინც მეორე ხარისხოვანია. ჯერ ეს ჩვენთვის არის საცავი რასაკურველია. სამეცნიერო დაწესებული და მეორე ამის შემდეგ და ალბათ მესამე ადგილზე თუმცა რა თქმა უნდა ამის წარმოჩენა და რაღაც ესეთი დანახება ამით პოზიციონირება გას თქვა. ესე შე შენ საგანწურს აცნობ ტურისტებს და შენზე ანაწილობრივ დამოკიდებული პროცენტულად მომდენო წელს რამდენად ექნება საქართველოში დაბრუნების სურვილი. ისეთი არის დიდწილად ალბათ მაინც გიძლიერი დამოკიდებული და რატომ? ეს მეგობრებთან საუბრობთ გუშინ-გუშინს მაგალითად მე არ ვარ კოდი დუეტში ნაყოფი მაგრამ შემიძლია თქო Google-ში ჩავწერო რაღაცა ფოტო უნდა ხო მაგალითად იქა რაღაც აჯმაჰალის ან YouTube-ში შემიძლია ნახო მაგრამ ეს არ იქნება ბუნებრივია და თვალიერება ხო და ადგილზე ნახვა და რაღაცა შეხება იმ შეხება ხა პირდაპირ შეხებაზე არ გვაქვს საუბარი ესე შეიგრძნო ასე თქო ეს დიდი არის დიდი დამოკიდებული რაღაც მედიუმით არის ამ შემთხვევაში დიდი ხო რაღაც უნდა დაგანახოს ის შინაარსი ხო კერძო აქ მშულობა აქვს ახლა ალბათ გიდისთვის თავარი ახლა გიდის თავარი უნარი ერთ-ერთი თავარი უნარი ალბათ ესეც არის თვითონ ადამიანი ამოიცნოს ვისთან აქვს საქმე ჩართულობა რო შედგეს დიახ ეს ისიც არა და იყოს ხო ცოტა ძილად ასე კი ძილად ასე არის რამდენად დარწმუნო ხოლმე შენზე დაკის აი გულწრფელი იყო შენზე დაკისრებული მომავალი უცნაური უბრალოდ და ჩემი მხრიდან ეს არის უბრალოდ მცდელობა მეტი არის მაგალითად მახსოვს ესო გახდა მსოფლიო ჩემპიონი გერმანია დიახ ზუსტად იმ დღეს იყო ერთი გერმანელი ცოლქმარი მოსული და ახლა მის გერმანიის შემოტყიარი არ და მეგონა რომ ეს რაღაცა ჩვენ შორის შედგებოდა რაღაც უფრო სიახლოვე თუ ამ ფერმერზე ვისაუბროდი და ამბობდა რომ საჭირო ინტერესით ამათ მე სამგოდ აღმოჩნდა რომ შილერის სპეციალისტი ყოფილა რომ შილერზე გადავერთეთ და უფრო შედგა ჩვენ შორის და მე უკვე ჩვენი თემაც რაღაც ჩვენ ვისაუბრებოდით ისიც უკვე რაღაც ის ორ მხრივი გახდა როგორც აღმოვაჩინა და თავად თქვი, კარგად იმახსოვრებ ტურისტებს. არის შემთხვევა, ვინც გასულ წელს იყო შემდგომ წლებშიც ყოფილა. ბევრი შემთხვევა არის ასეთი, დიახ. იმანადა და გერმანელები იმახსოვს ასეთი რამდენიმე ჰოლანდიელები და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა დავით და ლაშა. დავითანხმები ან თუ ყოფილიყავთ ვინმე მუზეუმში და დათოს პენიზმაში ქონია თუ დათო ყოფილა თქვენი კიდი ეს ერთი დიდი სიამოვნება მასთან სტუმრობა და მისი გაწეული ექსკურსია ამ ყველაზე დასანახსორებელი რაც შეიძლება მე რომელიმე მუზეუმში შეხვედრია ხო და ყველას გიჩვენებთ რომ ეს სტუმრობთ ჩვენს მუზეუმს და გამარჯვებით დათო სპეციფიკა დათო სპეციფიკა ანუ ჩვენ კიდევ სამზადებთ და ფიზიკა სამზადებთ უკვე კარგად გვაქვს გიდის უნარჩვევები ასე ვთქვათ გათავისებული და ვიცით როგორ უნდა იყოს ხო და დათო არის აუცილებლად მაგალითად
მოიყვანდი, როგორ უნდა იყოს გიდი და როცა დათავს მიყავს ექსკურსია თქვა იმ კონკრეტულ მუზეუმში, ანუ ის მხოლოდ არ გიყვება, შენს ქრთავს პროცესში, შენ თვითონ ხარ მონაწილე იქ ასე ვთქვათ ექსკურსიის, ადარებს სხვადასხვა ისტორიულ მოვლენებს, ფაქტებს, ნივთებს ერთმანეთთან, შენს კეკითხება თქვა, ხომ არ გინახავს თავში, ხომ არ შეადარ, ანუ უბრალოდ არ არის მოსაწყენი და როცა მთავრდება ექსკურსია, გუდაწყვეტილი გამოდიხარ, რომ აი კიდე არ გაგძევა და ანუ გააქვს სურვილი გიჩნდება, რომ მეგობრებს კი მეგობრებს ურჩიო, ან შენ თავსაც ურჩიო, რომ მოდი კიდე ერთხელ შევიდე დათოს მოუსმინო თქვა, არამატო დათო კარგი მეგიდები არენ ასე. არა, ხუთი დიდი ვარ სულ. ხუთიება არაჩვეულებრივი, არაჩვეულებრივი ასე. და გირჩევთ, რომ ჩვენი მუზეუმი ეს არის ჩვენი ისტორია, ხო? ეს არ არის მხოლოდ რაღაცა თაროზე შემოდებული, წერდატებული ნივთები. ანუ ყველა ჩვენი ბავშვების უნდა მოკიდოთ ხელი. ჩვენს მშობლებსაც მათ შორის, იმიტომ რომ რაღაც მიზეზის გამო შეიძლება მათაც არ ქონდათ მუზეუმში ვიზიტის დასტურების შესაძლებლობა, მივიდეთ ოჯახებით, მოვინახოთ ჩვენი ისტორიას, გადავალოთ თვალი. რაღაცა თავის მოხდოთ სასიამოვნო ინფორმაციებით, რაც წარსულთანაა დაკავშირებული, რაც წარსულ დიდებასთან არ დაკავშირებული სხვადასხვა მეთოდოლოგიებით და გირჩევთ, რომ ამეთი მხარე დაუჭიროთ ცირედით ჩვენს მუზეუმებს და იმ თანამშრომლებს, რომლებიც იქ მუშაობენ და 24 საათი იცავენ, რაც მართალიც თქვა დათონ, ეს არის ჩვენი განსაცდავი და ვითაც ჩვენ გადავცემთ ჩვენს თანამშრომლებს ჩვენს განს და ისინი მოდი დააქტიურებენ შემდგომში ამის საკითხი. ეს ყველაფერი დაასწორე, როგორი კარგი და საამაყო წარსული გვაქვს და რამდენად მეტია მოტივაცია რომ ესე განვაგრძოთ აწყოშიც და შევინახოთ მომავალს. კიდე ვისურვებთ, რომ ქალაქს თუ აქვს სურვილი, რომ იყოს ტურიზმის ასე ვთქვათ ცენტრი, კერა აუცილებელი არის მუზეუმების ფუნქციონირება, განსაკუთრებით ტურისტულად აქტიურ პერიოდში, ღამითაც რომ იყოს. ხომ მუზეუმში ძალიან საინტერესოა. რა თქმა უნდა, ამისი პრაქტიკა აქვს, ერთი დღე წელიწადში ხარ მუზეუმში და ძალიან ბევრი ვიზიტორი გაქვთ. თანამთავრდება, მაგრამ ტურისტულად აქტიურ პერიოდში სასურველი არის, რომ ეს გაგრძელდეს. ეს არ იყოს მხოლოდ წელიწადში ერთი დღე, იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, ქალაქში რაღაცა სიცოცხლის გამძლეობელი კიდევ ერთი წერტილი იყოს ღამის საათებშიც, იმიტომ რომ ვიცით, რომ 6 საათის მერე ქალაქი იცლება და ყველა სადღაც მიდივართ საფებში, სხვადასხვა ადგილებში და ქალაქში. ეს ასე თავარია სტრატეგიები და სხვა. კი ბატონო, ანუ საჭიროება ღამის ეკონომიკის რაღაცა სამსახურში ჩამოყალიბება, როგორც ჩვენს მეგობრად ქალაქში არის, ამას ჭირდება უბრალოდ ელემენტარი კეთილინება და სხვადასხვა ობიექტების, რომელიც სახელმწიფო დაფინანსებაზე არის, უფრო მარკეტინგ მარკეტინგულად სხვანაირად ამუშავება და ერთ-ერთი ვიზუალური ეს ყოფილიყოს ჩვენ ქალაქში. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ და სიამოვნო იყო თქვენი გაცნობა, იმედია მოგეწონათ პირველი ეთერია თქვენთანო და შემდგომშიც გაგვიზიარებთ შთაბეჭდილებებს და უკვე წარმატებებს, რომლებიც ხელისშემცვლელი ფაქტორი შემდგომ 1-2-რად მეტი იქნება მომავალში. სიამოვნებით გლეცო. ძალიან დიდი მადლობა წარმატებულ დღეს გისურვებთ და დაგემშვიდობებით. ძეთასო ტელემაყურებლობა, მეც უნდა დაგემშვიდობოთ გადაცემის სტუმრები: ბატონი ლაშა ბერეკაშვილი, ტურისტული კომპანია Travel to Georgia-ს დირექტორი, დავით დვალიშვილი, ქუთაისის სახელმწიფო ისტორიული მუზეუმის გიდი გახლდნენ. ბატონებს მიაქვე დავემშვიდობები, დაგემშვიდობებით თქვენს. იქიდან გამომდინარე, რომ გადაცემა შუადღე ქუთაისისთვის განკუთვნილი დრო ესე ამოიწურა. წარმატებულ დღეს გისურვებთ, ხვალშოხდებით ერთმანეთს არანაკლებ საინტერესო თემებით, ასე რომ ყოველთვის უნდა იყოთ ჩვენთან ერთად, გადმოერთეთ მეგაზე, აქციეთ თქვენი ცხოვრების დევიზად. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.